მინდოდა რა თქმა უნდა მატერიალური კუთხით, მაგრამ ეს უფრო მორალური კუთხით გახდა და ძალიან ცუდად ვიყავ. ეს სულ ამბობ, ბედნიერი, მე ბედნიერი არ ყოფილვარ. ბედნიერი ახლა ვარ. შრომის დაფასების კუთხით ძალიან ცუდი სიტუაციაა ჩვენ ქვეყანაში, რაც ხალხს აიძულებს, რომ დატოვოს ოჯახები და წავიდეს ემიგრაციაში. 21 წელს ვიყავი, როცა წამოვედი ამერიკაში. გარდა ამისა, სანამ უშუალოდ მე წამოვედი ემიგრაციაში, დედაჩემიც ემიგრანტი იყო მანამდე, არ დიდი ხანი არ ყოფილა, მაგრამ დედაჩემიც ემიგრაციაში წასვლამ, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი ოჯახის ფეხზე წამოდგომაში ძალიან დიდი როლი ითამაშა მოკლე პერიოდში. აქედან გამომდინარე, როცა უყურებდი ქართულ რეალობას, ფიქრობდი, რომ აი მომავალში უკვე მეც რო შემი ოჯახი მეყოლება, მერე წასვლას და ისეთი სტრესის მიღებას, რაც მე მივიღე, როცა დედაჩემი წავიდა, ანუ არ მინდოდა, რომ მომავალში ჩემ შვილებსაც იგივე სტრესი მიიღოთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად საქართველოში ძალიან რთული იყო მომავლის შექმნა. გამუდმებით ვცდილობდი ხოლმე, რომ კარიერული კუთხით განვითარებულიყავი, ნორმალური სამსახური მეპოვნა, ნორმალური ანაზღაურებით. ძალიან ბევრ ადგილას მიმუშავია, მაგრამ ანუ ანაზღაურება ყოველთვის იმდენად დაბალი იყო, რომ აი ელემენტარული რაღაცების თვალსაც კი ვერ ვახერხებდი ჩემთვის რეალურად. მაინც მიწევდა, რომ ჩემი მშობლების ხარჯზე მეცხოვრა და ჩემი საჭიროებები მათ დაეკმაყოფილებინათ. ჩემი შვილი იყო ცუდად. იღებდა წამლებს, შენი ხელფასი ალბათ ერთი კვირის წამლების ფულს არ წდებოდა. ამიტომ იძულებული გავხდი, რომ წავსულიყავი ემიგრაციაში. მე საქართველოდან წამოვედი ზუსტად 2001 წლის მარტი იყო, 15 მარტი იმ დროს რა დამავიწყებს. ვიყავი 29 წლის, როდესაც წამოვედი. 29 წლის და დღეს ვარ 52-ის. 2 წელიწადი და 4 თვეა ვიმღუდი ათენში. მიბიძგა წამოსულიყავი კორონა. არ არის ძირითადი, მაგრამ გონია საუბრია დატოვებული მაგ საქართველოს. ძირითადად მატერიალური პრობლემები. მე 2016-ში წამოვედი საქართველოდან, ისრაელში ვიცხოვრე 5 წელი იქ ვიყავი. მე ჩამოვედი საქართველოში, რომ მეგონა, რომ რაღაცას შევძლებდი, რაღაცას ასახულს, რაღაცას დავიწყებდი. ერთი 10 თვე ვიყავი საქართველოში და ყველაფერი. წამოვედი იტალიაში პირველად 2000 წელში. მუშაობდი ტელევიზიაში. პარალელურად მუსიკის საათების მქონდა მასწავლებელი ვიყავი მუსიკის და მყავდა მშობლები, მოხუცი ორი მშობელი, ავადმყოფი, რომელსაც ვერ შეძელი ვერანაირად სახსრებით მისი მათ კურნალობა და იძულებული გავხდე რომ წამოვედი. გამიმართლა, ასე ვთქვა, და მოვიგე მწონებარათი გათამაშებაში. თუმცა მანამდე არ მიცხოვრია საქართველოში, ევროპაში ვიყავი, სანამ აქ წამოვიდოდი. ხა ვერ ვიტყვი, რომ ფინანსურად ნამეტანი მიჭირდა საქართველოში, არ მიჭირდა, მაგრამ მე უფრო არასტაბილურობას გამოვეკეცი, უფრო აი არასტაბილურ სამუშაო გარემოს გამოვეკეცი, რაც საქართველოშია და თავისუფლების გულისთვის დავედი, თავისუფლები, რომ დედაჩემი წამეყვანა საზღვარგარეთ. შენჩემი განიცდიდა ამდენი წელი საბჭოკავშირში ყოფნას. აი ხლა 12 მარტს მესრულდება 20 წელი, რაც ამერიკაში ვარ. იცით, აქ არისო ზრავა ჩამოშვილებს, ან აი რა ჩავაცვა, მაგრამ იცით რა განათლება როგორ მივაღებინო. ჩამოვედი თუ არა, ანუ აი თითქოს წინასწარ დავინახე ყველაფერიო. ტირილი რო დავიწყე, არც მახსოვს როდის გავჩერდი. ძალიან ციოდა, აი მაცივ არი გახლდათ, ისინი ციოდა, ხომ აი ვიყინებოდი, თან ორსული წარმოედგინეთ, აი ესე რომ დრო ტირო, ტირილით ვაკეთებ ხოლმე ამ კოგუასანებს ხელები, აი ეს ვიყინებოდა, თან ეს უნდა დამეჭირა, ეს თითე ყველა მთელი სხეული ტკიოდა ფეხები, ნუ მოკლე. და რა ხდებოდი ხოლმე, იცით, მუცლიდან თვებოდი, აი ჩემი შვილი მათბობდა, ხში წასულს ვერ ვახერხებდი, შესაბამისად იქვე მეძინა ხან ყუთებზე მეძინა ხან რკინის რაღაცას სკამებით იყო ნახევარ ტანით. ცოტა ადრეულად საფშო წამოსულიყავი, შეიძლება შეუგუებოდი, მაგრამ ახლა ძალიან ჭირს ამ გაჩერება. ძალიან მენატრება ჩემი საქართველო, ჩემი ქუთაისი მენატრება ყველაზე მეტად. ჩავტოვე დედა, დედამ დამემშვიდობა და მითხრა, მიდი ხარშული და მე აღარ დაგხვდებიო, დედაჩემი გარდაიცვალა 19 მაისს. ყველა სათქივარი ეგ არის, რომ
ოჯახი მან ამყავს რა საქართველოში და დაართული ესე ცხოვრება და მაგრამ მე რო ჩამოვედი საქართველოში სულ მანავი სახეებით დამხვდა ხალხი აი გაჭირვება რო ზედეწერა და სახე 200-300 დოლარს რო გამოგზავნი ვიცი რო ჩემი ოჯახი უზრუნველი იქნება და საჭმელი იქნება და რა პერსპექტივა რა ბევრჯერ გამიგია კიდევ იმის თქმა რომ ხელმოცარული ქართველებიო საზღვარგარეთ გაიქცნენო ეს ყოველთვის ხურში მხდებოდა ხოლმე და მინდა მათაც უთხრა რომ ესე იგი ხელმოცარულები კი არ ვიყავით ჩვენ უბრალოდ გულგატეხილები ვიყავით და ჩვენი შვილის სიცოცხლისთვის ვიბრძოდით იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერი თავიდან დავიწყეთ მიდიხარ სხვა ქვეყანაში სადაც არც ენა იცი არც კულტურა იცი ეს ურთულესი პერიოდი იყო და არის ემიგრაციას ყველაზე ცუდი იცით რა აქვს ახლობლების მონატრება დედა ისე წავიდა რომ მე ცოცხალს ვერ ჩაუსტარი мама ისე წავიდა რომ ცოცხალი ვერ ვნახე ეს არის ყველაზე საშინელი პერიოდი ადამიანისთვის, როდესაც მშობელს კარგავ და ყველაფერს აკლიხარ ფაქტიურად. ძალიან ძნელი იყო, მართლა ძალიან ძნელი იყო. იყო პერიოდი, რომ ფაქტიურად სამი სამსახური მქონდა ერთდროულად. ერთი კვირის მანძილზე 4 დღე და ღამე ვმუშაობდი. 4 დღე და ღამე. ესე იგი 4 დღე მქონდა 24 საათიანი შიფტი. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ძალიან ტკივაგული. ცოტა მეუხერხულება კიდევაც ამას რო ლაპარაკობ და ეს არ არის ის, რომ აი სადაც კარგად ვარ, ის არის ჩემსა. არა, არ არის ესე. და მე ძალიან დიდ პატივს ვსვამ ამერიკას. უამრავი სიკეთე გამიკეთა ამ ქვეყანამ მეც და ჩემს შვილებსაც. მატერიალურიც, ფსიქოლოგიურიც ყველანაირი თანადგომა რაც შეიძლება და გაეკეთებინათ ნამდვილად მივიღე და გამიკეთეს მაგრამ ამას შემთხვევით საქართველო არ შეუცვლია ამას შემთხვევით არ შეუცვლია ის რომ მე ძალიან მადარდებს ის რაც ხდება ჩემს ქვეყანაში მე ძალიან მადარდებს რომ ჩემი ძალიან ლამაზი ძალიან პატარა და ძალიან საყვარელი ჩემთვის ქვეყანა მე ვფიქრობ რომ შეიძლება იყოს ძალიან დიდარი ძალიან ბედნიერი და ძალიან კარგად იყოს ყველაფერი მაგრამ რატომღაც სამწუხაროდ ტრიალებ ამ მოჯადოებულ წრეზე და ვერ გამოვსულ ვარ ჯერ კიდევ შეიძლება შეიცვალოს, რაც მიბიძგებს, რომ თუნდაც უკან დაუბრუნდე, ანუ სულ მაგას ვეძახი, რომ აი საქართველოში რომ ეკონომიკა, პოლიტიკა გამოსწორდეს თქო, ანუ ეხლა ვიავდგებოდი და წავიდოდი თქო, იმიტომ რომ საკუთარ ქვეყანაში ყოფნას არაფერი არ ჯობია. ახლაც მეუბნებიან, ჩემი ციხიდან ჩამოდი, მაგრამ იქ აღებული თანხა და ერთეულების საკაცებს ხედავენ, არაფერი არ არის ოჯახისთვის. და ამიტომ ვერ ჩამოვდი. ხოლე დიდი სურვილი, რომ სიტყვით იძახიან ემიგრანტები დაბრუნდება, ემიგრანტები არ დაბრუნდება. ემიგრანტები პირიქით ქართველი ხალხი ემიგრანტად იქცა. ნახევარი საქართველო. მე მგონია რომ სანამ ეს ახალი თაობა არ წამოვა ჩვენი შვილების თაობა და რაღაცა მენტალიტეტში რაღაცა არ შეიცვალა და რაღაცა სვანაირად არ მიუდგა ის მომავალში იქნება. არა რო ისე რომ ხალხი ფიქროს და ხალხი უყარდეს და უნდა შეიცვალოს არაფერი. დაუბრუნდებოდი თუ იგივე პირობები თუ არა მინიმალური მაინც იქნებოდა რა საჭირო ადამიანისთვის რომ ნორმალურად იმუშაოს და იცხოვროს. თუ არ ვაპირებ საქართველოს შეცვლას სანამ არ იქნება დემოკრატიული სახელმწიფო და სანამ მოხუცით და ბავშვიც არ იქნება ისე კარგად როგორც თბილისელი ოლიგარხები არიან. ეს პირველ რიგში პრემიერ-მინისტრის სირცხვილი უნდა იყოს მის მოქალაქე რომ მონათმინდის სამუშაო საზღვარგარეთ. იცით რა არის, მე არ მინდა ისეთ პერიოდში ჩამოვიდე საქართველოში, თუ ჩამომიყვანონ უფრო სწორედ, როცა უკვე არაფერი აღარ შემეძლება და მხოლოდ მოსავლელად ჩამოვიდე, ეს არ მინდა. მე მინდა რა ის რაც რამდენი წელიც მექნება დარჩენილი, არ ვიცი, სიცოცხლე 10 წელი იქნება, 5 წელი იქნება თუ არ ვიცი. შევძლო იმ ყველაფრის ნახვა, იმ ყველაფრის გაკეთება, რაც ამდენი წლების განმავლობაში დავკარგე და ვერ შევძელი.
რა თქმა უნდა, ის რაც ხდება ძალიან არ მომწონს. ძალიან არ მომწონს და ძალიან მტკივნეულია ჩემთვის, რომ 20 წლის მანძილზე უკეთესობისკენ კი არა, მე მგონი, ბოლო წლებში განსაკუთრებით უარესობისკენ წავიდა. იყო პირველი პერიოდი, როცა ძალიან მიამაყებოდა ის, რომ ქართველი ვიყავი. იყო პერიოდი, რომ გზავნილებს, როცა ვაგზავნიდი საქართველოში, აღარ მეკითხებოდნენ, რომ ეს იყო შტატი ჯორჯია თუ სახელმწიფო ქვეყანა ჯორჯია ბოდიშ. და ეს იყო ძალიან კარგი და სასიამოვნო. და ეხლა მე ვფიქრობ, რომ მე ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ საამაყო არაფერი ვაქვს. ამდვილად არ დაუბრუნდებოდით ამ ეტაპზე და ესეთ საქართველოში, თუმცა ძალიან ცუდად ნათქვამია, თუ მინდა უკეთესი, ალბათ უნდა ჩამოვიდე და ჩემი წვლილიც უნდა შევიტარო. მაგრამ იცით რა იყო პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის, რატომაც გადავწყვიტე, რომ დავრჩებოდი და ოჯახსაც ჩამოვიყვარდი. იმისი შეგრძნება, რომ მე ვარ ადამიანი და მე ვარ ძალიან მნიშვნელოვანი. ამას გრძნობდი ამ ქვეყანაში მაშინაც, როცა ვიყავი არალეგალი. თუნდაც კრიმინოგენული სიტუაცია იყოს ნორმალური, თუნდაც ინფრასტრუქტურა იყოს მოწესრიგებული, თუნდაც ეს დენი, წყალი, გაზი, აი ესეთი რაღაცები მაინც მოწესრიგება, რომ ადამიანი იყოს დაცული. იმედი ის არის, რაღაცა ერთი ვიმუშაოთ, რაღაცა გავაკეთოთ და ისე დავბრუნდეთ იმ ჩემ ქვეყანაში, მაგრამ ძალიან მეშინია საქართველოს ჩამოსვლისა და არა, სადაც აქამდე ვმუშაობდი, ისე ვიქნდა მე მუშავა, როცა უნივერსიტეტს დავამთავრებდი, ისე მიზერულ ანაზღაურებაზე, რაც ძალიან რთულია. გული უბრალოდ რაზე მწყდება, იცი, მაშინ მე რაც ჩამოვედი, მოდიოდა უფრო აი შვასაკის ხალხი, უფრო ეხლა სულ ახალგაზრდობა მოდის. მე უკვე იმედი დავკარგე. იმედი დავკარგე, რომ თუ კი ახალგაზრდობა აქ მოდის, მე როგორ უნდა დავბრუნდე მაშინ იქ? უნდა შეიცვალოს თავრობა. ერთპარტიული თავრობა არასოდეს არ უნდა იყოს საქართველოში. უნდა გაიზარდოს პენსია, რომ ეს ასაკში შესული მოხუცი ხალხი ისინი მაინც დაბრუნდნენ თავიანთ სამშობლოში, რომ აქ ავადმყოფდებიან, აქ კვდებიან, რომ ეს არ იყოს. უბრალოდ ეს არის დაუფასებლობა. დაუფასებლობა ასაკიანი ადამიანებს. არ მომწონს ბევრი რამ, არ მიგეშინია ქუჩაში გასვლის, აი ევროპის პირობაზე, რაც მე უკვე აქ ვიცხოვრე, შვიდად გავდივარ, ისე ვერ გავდივარ საქართველოში. ვერ დავდივარ ქუჩაში ისე თავისუფლად. ადამიანის უფლებები იყოს დაცული.